გივი ჩოხელის სახელობის სტადიონზე დამსახურებული მწვრთნელის და ფეხბურთელის ჟორა ბურდულის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი გაიმართა. ტურნირში მონაწილეობა მიიღეს თვითმმართველი თემის, სასპორტო, გაერთიანებაში შემავალი, სკოლების, საფეხბურთო, გუნდებმა და თელავის მეორე და მეოთხე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა. ტურნირს თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ზურა სვიმონიშვილი ესწრებოდა, რომელმაც ჩვენთან საუბრისას ტურნირის მნიშვნელობას და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას გაუსვა ხაზი. პირველი, მეორე და მესამე ადგილები ნაფარეულის თელავის მეოთხე სკოლისა და იყალთოს გუნდებმა გაინაწილეს. გამარჯვებულებს მედლები და გარდამავალი თასი გადაეცათ. სულ მონაწილეობას ვაღებინებ 12 გუნდს. აქედან არის ორი ქალაქის, მეორე სკოლა და მეოთხე სკოლის ბავშვები და დანარჩენი თემის სოფლის ბავშვები იღებენ მონაწილეობას. დაჯილდოება პირველ, მეორე, მესამე ადგილზე გვაქვს მედლები და პირველი ადგილი დაჯილდოვდება კიდე თასით, გარდამავალი თასით. ეს ტურნირები ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების დამკვიდრების წესს ბავშვებში, სტიმულს აძლევს მათ, რომ შემდგომში გააგრძელონ იარონ წლებზე ფეხბურთის და გახდნენ უფრო დიდი ფეხბურთელები.